მიმდინარე მოვლენები ეთერში ახალი სამზე სოფო ჩაბეტაძესთან ერთად გამარჯობა. ჟურნალისტებზე ზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი დუშეთში ჯიენესის ოპერატორ ზურაბ პატარიძეს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის გადაღების უფლება არ მისცეს. დაცვის პოლიციის თანამშრომელმა ოპერატორი უცენზურო სიტყვებით აღინა, ფიზიკური ძალადობით დაემუქრა და პროფესიული მოვალეობის შესრულებაში ხელი შეუშალა. ინციდენტის შემდეგ სტუდია ჯიენესის ჟურნალისტმა ბელა ზართაიძემ გამგეობის შენობაში შესვლასა და თუმცა არ შეუშვეს. მოგვიანებით დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ვლადიმერ ბადარდაძემ განაცხადა, რომ არანაირი ინციდენტი არ მომხდარა, პირიქით გადამხებს ჯგუფს მათ დახმარებას დაუწიეს. ჩემი ძმა, რასაც გეუბნები, გაითვალისწინებ. გაითვალისწინებ, კი, რასაც გეუბნები. იქით მეატრიალი კამერა. კამერა იქით მეატრიალი. მეთქი, ბიჭო. ხელი მოგატეხავ მაგხეს. აი, გიგა შენ. შენ ეხა ჭკიანად. აი, გაჩერდი. აი, გიგა, გაჩერდი. მოგახიმა თვალე, შენი დედა შენ. აი, გაზე მოდი, ბიჭო. აი, ბიჭო, გაზე. აი, ძმა, ისაკი. მე გაიყვანე, გაიდარ კამერა. მე მანქანაში ჩავჯექი და ოპერატორი დაახლოებით 20-30 მეტრის რადიუსიდან იქ მოედანია და იმ მოედნიდან იღებდა გამგეობის შენობის გარე კადრებს. მე მანქანაში ყოფნის დროს მომესმა ოპერატორის ძახილი, ბელა, გადავხდი მანქანიდან და დავინახე, რომ დაცვის პოლიციის თანამშრომლები გარბოდნენ უკვე შენობის მიმართულებით. გამოდის დაცვის პოლიცია და მეუბნება, რომ აქ გადაღება არ შეიძლება. მიკითხე, რატო არ შეიძლება და ამ ყველაფერს მოყვა მერე სიტყვიერი შეურაცხყოფა, არ გადაიღო, თორემ ხელებს დაგამტყრევ. ამ ყველაფერს მერე კიდე სიტყვიერი შეურაცხყოფა მოყვა. და ამ დროს ჟურნალისტი ჩემს გვერდზე არ იყო, ან მარტო ვიყავი და რომ მივედით. შემდეგ მერე იყო ეს ხელის ჩარტყმა კამერაში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პრეზიდენტის მიერ ორიდღის წინ გაკეთებულ განცხადებას ეხმაურება და სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში სტუმრობისას საარტაშულმა ალიას და ასავალ-დასავალს და მსგავს გაზეთებს მოფაშისტო ელემენტები უწოდა. ახალგაზრდა იურისტები მიიჩნევენ, რომ როგორიც არ უნდა იყოს ქართული მედიის წარმომადგენლების მიერ შემუშავებული პროდუქტი, მხოლოდ საზოგადოებაა უფლებამოსილი შეაფასოს ის, გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც მათი საქმიანობა წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კანონმდებლობასთან. ბათუმი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ეკონომიკურ კონფერენციას მასპინძლობს. შეხვედრა ბათუმის შერეტონში ამ წუთებში მიმდინარეობს. კონფერენციის მთავარი თემა ეუთოს რეგიონში ეკონომიკური თანამშრომლობის მდგრადობის და სტაბილურობის ხელშეწყობა. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის კონფერენცია 3 დღე გაგრძელდება. ძირითადად განხილება საინვესტიციო გარემოსთან, ენერგეტიკულ უსაფრთხოებასთან და ტურიზმთან დაკავშირებული საკითხები. კონფერენციას 40-მდე ქვეყნის 200-ზე მეტი დელეგატი ესწრება. როგორ მიმდინარეობს ეუთოს კონფერენცია, აჭარაში დეტალებით ბათუმიდან ოდარ ჩაჩუა. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ეკონომიკური ფორუმი სასტუმროში შერატონ ბათუმში ამ წუთებში მიმდინარეობს. უკვე დასრულებულია ასამბლეის ოფიციალური ნაწილი, სადაც მისასალმებელი სიტყვით ასამბლეის პრეზიდენტმა, ასევე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და ქვეყნის პირველმა პირმა მიხეილ სააკაშვილმა 40 ქვეყნის 200-მდე დელეგატს მიმართა. პრეზიდენტის სიტყვა ძირითადად შეეხებოდა ქვეყანაში განვითარებულ რეფორმებს, თუმცა მიხეილ სააკაშვილმა გამოსვლის ძირითადი ნაწილი რუსეთზე საუბარს და ასევე რუსულ ოკუპაციაზე საუბარს დაუთმო. მისასალმებელი სიტყვის დასასრულს კი საქართველოს პრეზიდენტმა იმედი გამოთქვა, რომ ეუთოს საპარლამენტო დელეგაციაში შემადგენელი დელეგატების ძალიან დიდი ნაწილი ქვეყანაში დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებს დაესწრება. ჩვენ მოვახდინეთ მენტალური რევოლუცია, დავაბრუნეთ ნდობა პოლიციისადმი და გვაქვს კორუფციის დაბალი დონე. ეს მოახერხეთ რუსული ოკუპაციის პირობებში. მედვედევი ხშირად ამბობს, რომ ეზიზღება სააკაშვილი, მაგრამ უნდა განახორციელოს ქართული წარმატებული რეფორმები. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გადაწყვიტეთ ასამბლეის ხდომა ჩაგეტარებინათ საქართველოში. იმედს გამოვთქვამ, რომ ბევრი თქვენგანი დაესწრებით დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებს. ოფიციალური ნაწილის დასრულების შემდეგ პარლამენტის თავმჯდომარისა და ასევე ეუთოს ასამბლეის პრეზიდენტის ერთობლივი პრესკონფერენცია გამართა, სადაც პარლამენტის თავმჯდომარემ და ასამბლეის პრეზიდენტმა შეაჯამეს და ისაუბრეს ეკონომიკური ფორუმის მნიშვნელობაზე. ასევე კითხვები დაისვა დღეს ეუთოს ასამბლეის პრეზიდენტის მისამართის რუსეთთან დაკავშირებით, თუ რას ფიქრობს რუსეთის ბოლო დროს განხორციელებულ მოვლენებთან დაკავშირებით ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა და ასევე ეუთოს მისიის აღდგენასთან დაკავშირებით. საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის პასუხები იყო საკმაოდ მოკლე და დიპლომატიური, შეიძლება ასე ითქვას, და მან აღნიშნა, რომ ეუთო მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ასევე მომხრეა ამ დღეს ეუთოს მისია როგორც ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ასევე მის მიმდებარე ტერიტორიებზეც.
მნიშვნელოვანია თავისთავად ის თემები, რომელიც განიხილება და ეკონომიკური განვითარება გახლავთ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ჩვენ საუბრობთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ რეფორმებზე, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და რა თქმა უნდა ყოველთვის საინტერესოა ამ თვალსაზრისით ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების გამოცდილების გაზიარება. ჩვენი მთავარი ბერკეტი იმისთვის, რომ მივახციოთ შედეგს და შევიმუშავოთ კონკრეტული გეგმა ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად, არის ის, რომ ასამბლეის ფორმატში ვუსმენთ ექსპერტებს, ვიღებთ ინფორმაციას და შემდეგ უკვე შეჯამების საფუძველზე მთავრობებს წარუდგენს ჩვენს რეკომენდაციებს. რაც შეეხება თქვენს კითხვას რუსეთთან დაკავშირებით, ჩვენ არ ვემხრობით ძალადობას და ვფიქრობთ, რომ ეუთოს მისია საქართველოში უნდა აღდგეს. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის სამუშაო შეხვედრა შერატონ ბათუმში ამ წუთებშიც გრძელდება, დღესვე იგეგმება სიტყვით გამოსვლა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს სერგი კაპანაძეს, რომელიც ისაუბრებს საქართველოს საგარეო მისწრაფებებზე და ასევე საგარეო პოლიტიკაზე. რაც შეხება უკვე შეფასებებს, როგორც საპარლამენტო დელეგაციის წევრებისა, ასევე ქართულ შეფასებებს ეკონომიკური ფორუმის მნიშვნელობასთან დაკავშირებით, შემდეგ გამოშვებებში შემოგთავაზებთ. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას ბათუმში ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის კონფერენციაზე. საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც საკუთარი თვითმფრინავი ემსახურება, იმპარტმა შეაწუხა, რომ ოპოზიციონერები ბიზნეს კლასით მგზავრობენ. მას შემდეგ, რაც გაზპრომის ფულზე დაჯდნენ პირველი კლასი ოპოზიციით დრაივსო, განაცხადა პრეზიდენტმა და იქვე აღნიშნა, რომ ქართულ მინისტრებსა და პრეზიდენტის ოჯახის წევრებს თვითმფრინავში ბიზნეს კლასით მგზავრობა ეძალებათ. პირველ კლასში შეხედა მხოლოდ ოპოზიციონერები. ყველანი ერთად არიან ხოლმე შეკრებებ. თუ გინდა იხილოთ ჩვენი ოპოზიციის ღირსეული წარმოადგენები, თან მას შემდეგ რაც პირდაპირ გაზპრომის ფულზე დაჯდნენ, მხოლოდ პირველი კლასი მხოლოდ მათ არის ავსე. და ისეთ სიამონება და უპირატესობის განცდა, რომ გაივლი და დაჯდები შენთვის მეორე კლასის ჩოულებრივ ნორმალურ მოქალაქეებთან და ამათ გაული გვერდზე. მე ვშიშობ, რომ თქვენ ბიზნესმენებს ეს პრივილეგია არ აქვთ და გიხდებათ ოპოზიციასთან ურთიერთობა, მაგრამ არ აუშავს. თქვენ ისინი ვერ გაგაფუჭებენ, თუ თქვენ ყველაფრის ფასი იცით მაინც. საქართველოს პრეზიდენტმა ნომინაციაში წლის ბიზნესი გამარჯვებული დააჯილდოვა. ბიზნეს დაჯილდოვება მერკური 2012 ეკონომიკის სამინისტროსა და ეროვნული საინვესტიციო სააგენტოს ერთობლივი პროექტია. გამარჯვებული 18 ნომინაციაში გამოვლინდა და სულწელთან შედარებით წელს მონაწილე კომპანიებისა და ნომინაციების რაოდენობა შედარებით გაიზარდა. ირაკლი ალასანია მიხეილ სააკაშვილს წერილით მიმართავს. კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი პრეზიდენტს გლეხებისთვის თანხის გამოყოფას თხოვს. ტექნიკური აღჭურვილობისა და თანხების უქონლობის გამო ისინი დღემდე ვერ ახერხებენ კუთვნილი მიწების დამუშავებას. მიწების 70% დაუმუშავებელია, სერვის ცენტრებში მიყვანილი ტექნიკა ან არ ვარდა, ან ამ ხალხს არ ემსახურება. ეს პრობლემა სასწრაფოდ უნდა გადაიჭრას, რადგან საგაზაფხულო სამუშაოები ხალხში არ დაწყებული არ აქვს. პრეზიდენტის ფონდიდან უნდა გამოიყოს თანხები, რადგან მომავალი ზამთარი რთული იქნება, ნათქვამია წერილში. მიხეილ სააკაშვილი და ბორის ბერეზოვსკი ბადრი პატარკაციშვილის ქონებას ინაწილებენ, განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა გუშინ ტელეკომპანია კავკასიაში სტუმრობისას. ბიზნესმენი რამდენიმე დღის წინ ბერეზოვსკის მიერ გაკეთებულ განცხადებას გამოეხმაურა, სადაც რუსმა მილიონერმა ივანიშვილი რუსეთის ხელისუფლების წესებით თამაში დაანანაშაულა. მე მგონი, რომ ბერეზოვსკი ძალიან შორსაა დღეს მორალისგან და ის პარტნიორი გახდა სააკაშვილის იმ დარგში, რომ მისი უახლოესი მეგობრის კონებას ინაწილებენ და როგორც მე ვიცი, თვითონ ბერეზოვსკიც აქტიურად ცდილობს და უჩივის ქრივის ოჯახს, ბადრის მეუღლეს, ბადრის კონების დაპატრონებას. ბიძინა ივანიშვილის ბანკის შემდეგ მოსკოვში დოქტორ სტოლეტოვის სააფთიაქო ქსელი $70 მილიონად დაიყიდა. რუსული მედიის ცნობით, უნიტორის ჯგუფმა, რომელიც ბიზნესმენის აქტივებს მართავს, სააფთიაქო ქსელი კომპანია იმპერია ფარმას მიყიდა. დოქტორ სტოლეტოვს რუსეთის 11 რეგიონში 414 სავაჭრო ცენტრი აქვს. როგორც ივანიშვილმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რუსეთში მისი ბიზნესი მაისის ბოლომდე დაიყიდება და ამის შემდეგ მას რუსეთთან არანაირი კავშირი აღარ ექნება. რუსეთის ახლადარჩეული პრეზიდენტი ერთ-ერთ პირველ შეხვედრას სეპარატისტთა ლიდერებთან მართავს. სოჩი ვლადიმერ პუტინი დღეს სამხრეთ ოსეთის დეფაქტო პრეზიდენტს ლეონიდ თიბილოვს მასპინძლობს. მანამდე კი მან აფხაზეთის დეფაქტო რეჟიმის ლიდერი ალექსანდრე ანქვაბი მიიღო. პუტინი და ანქვაბი ერთმანეთს რუსეთ-საქართველოს საზღვარზე მდინარე ფსოუს სასაზღვრო პუნქტზე შეხვდნენ. მოლაპარაკება სოჩის რეზიდენციაში გაიმართა. რუსეთის პრეზიდენტისა და სეპარატისტთა ლიდერების შეხვედრის მთავარი თემა ეკონომიკური თანამშრომლობა და უსაფრთხოება. Может быть, более
ეკონომიკური ურთიერთობები ეფექტურად ვითარდება. ბევრად უფრო მაღალი ტემპია, ვიდრე წინა წლებში იყო. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საკითხია მოსაგვარებელი. რუსეთი მზად არის აფხაზეთს დაეხმაროს. ჩვენ ვისაუბრეთ სოციალური პრობლემების შესახებ. განვიხილეთ სამომავლო თანამშრომლობის საკითხები მედიცინის, განათლების და ეკონომიკის სფეროში. ჩვენ დავადასტურეთ, რომ მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს. ვისაუბრეთ აფხაზეთისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. ეს არის ეკონომიკური თანამშრომლობა, ინვესტიცია, თავდაცვა და საქართველოს და საზღვრის დაცვა. 2014 წლის ოლიმპიადისთვის მზადება გრაფიტის დაცვით მიმდინარეობს. ამის შესახებ პუტინმა სოჩში კრასნოდარის მხარის გუბერნატორთან შეხვედრის დროს განაცხადა. რუსეთის პრეზიდენტი პირველ სამუშაო ვიზიტით სოჩში ჩავიდა და სამშენებლო სამუშაოები შეამოწმა. 2014 წელს რუსეთის ამქრის ოლიმპიადას უმასპინძლებს. ოჩამჩირეში ბედიის ტაძარში მიმდინარე სარესტავრაციო სამუშაოების გამო ქართული ფრესკები და წარწერები განადგურდა. სამუშაოების შედეგად ტაძარში წაშლილია გაერთიანებული საქართველოს პირველი მეფის ბაგრატ მესამის ფრესკა და ქართველ დიდებულთა სხვა ფრესკული გამოსახულებები. აღარ არსებობს ბედიის ტაძრის შიგნით ფრესკული მოხატულობა და განმარტებითი წარწერები ქართული ასომთავრული ასოებით. ბედიის სამონასტრო კომპლექსი ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი უნიკალური ძეგლია. სამუშაოებს ტაძარში რუსული კომპანია ტექტონიკი აწარმოებს. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი მესაზღვრეების უკანონო გადაადგილებასთან დაკავშირებით პრობლემები ისევ მოუგვარებელია. სამხედროებმა გუშინ სახელმწიფო საზღვრისკენ დაიხიეს, თუმცა საქართველოს მოქალაქეებისა და ჩასული ტურისტების მიმართ ისინი ისევ აგრესიულად არიან განწყობილნი. ჯერჯერობით უდაბნოს ლავრის ეკლესიაში უპრობლემოდ მხოლოდ ადგილობრივი სამღვდელოება გადაადგილდება. აზერბაიჯანელმა მესაზღვრებმა ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია 6 მაისს დაიკავეს. მიზეზად ისინი საბჭოთა კავშირის დროს დადგენილი პირობით საზღვრებს ასახ ხელებენ. ჯერჯერობით ოფიციალური თბილისი და საქართველოს საპატრიარქო განვითარებულ მოვლენებს არ გამოხმაურებია. სამონასტრო კომპლექსი საჯარო საქმეთა სამინისტროს მხრიდან სასწრაფო რეაგირებას ითხოვს. იქ არის ორი შესასვლელი, ერთი არის აღდგომის ტაძრიდან ჩასასვლელი და მეორე მოწამეთა ტაძრიდან სამარტვილედან, სადაც წმინდა ნაწილი მოწამებისა იყო ადრე დასვენებული. ეს ორივე ჩასასვლელი დაკეტეს მათ და განაცხადეს, რომ იქ აღარ შეუშვებენ მომლოცველებს და ტურისტებს. არ მოჭრა. ასეთი ლოზუნგით არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა დედაენის ბაღში დედაქალაქში ხეების მოჭრის ბოლო დროს გახშირებული ფაქტები გააპროტესტა. მესამე სექტორის წარმომადგენლები მერიისგან ახსნა განმარტებას ითხოვენ, თუ რატომ ჩეხავენ ქალაქის ცენტრალურ უბნებში ისედაც მეჩხერად დარჩენილ ხეებს. ეკოლოგები თბილისის დაბინძურებულ ჰაერზე, ასევე ბაღებისა და სკვერების სიმცირეზე საუბრობენ. მათივე ინფორმაციით, საქართველოს დედაქალაქი ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად გამწვანებული დასახლებული პუნქტია. მერიაში არციის მონაწილეობის მოთხოვნას არ უპასუხეს და ქალაქის მთავრობაში არასამთავრობოების არციაზე კომენტარს არ აკეთებენ. თუ ხეიჭრება, ჩვენ ვიცოდეთ, რომ ეს რატო იჭრება, დარწმუნებული ვიყოთ იმაში, რომ მართლაც გონივრული მიზეზი, სერიოზული მიზეზი არსებობს ამისთვის და ეს არ ხდება უბრალოდ იმიტომ, რომ თქვათ ვიღაცამ ტენდერის ჩატარებით ფული აიღოს ან რაღაცა სხვა მიზეზის გამო. ეს გვინდა ჩვენ. ჩვენ ძალიან კონსტრუქციულად ვუდგებით ამას, იმედი გქონს გვინდა მერიასთან თანამშრომლობა ამ საკითხზე. ჩვენ ვდგევართ ბაღში, რომელიც აქ კორტები გაიჩეხა, უზარმაზარი გამწვანებული ტერიტორია არის. აგერ ვორონცოვზე გაიჩეხა ყველაფერი. იმის ნაცვლად, რომ ძველი შენობები ავარიული აიღონ და იქ პატარა ბაღები დარგონ, საიდანაც ეს რეალურად ეს თუ გინდა გადარჩენა, ესე უნდა მოიქცე და საწინააღმდეგო კეთდება უბრალოდ. განვრცობ დრამაშობას. ლეიბორისტული პარტია საქართველოს პრეზიდენტს სტატუს შეჩერებული სტუდენტების სასწავლებლებში აღდგენისკენ მოუწოდებს. პარტია მოითხოვს სახელმწიფო უნივერსიტეტები უფასო გახდეს სტუდენტებს და სტიპენდია დაენიშნოთ. ლეიბორისტული პარტიის წევრმა პაატა ჯიბლაძემ საზაფხულო დასაქმების პროგრამა სტუდენტების წინასაარჩევნო მოსყიდვა უწოდა. ჩვენ მოუწოდებთ სააკაშვილს, რომ დაუყოვნებლივ გაუქმოს სწავლის გადასახადი, ისევე როგორც დაუყოვნებლივ აღადგინოს სტატუს შეწყვეტილი სტუდენტები სასწავლებლებში და რაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარია, დაუნიშნოს მათ სტიპენდიები, რათა გადავარჩინოთ მათი და ჩვენი მომავალი. ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანია დუშეთში კოალიციის ლიდერები არჩილ ტბილაშვილი, ვახტან ხმალაძე და სოზარ სუბარი დუშეთის მოსახლეობაში ახდნენ და სამომავლო გეგმები გააცნეს. საყოველთაო დაზღვევა, განათლების ხელმისაწვდომობა, სოფლის მეურნეობის განვითარება, სამართლებრივი სისტემის უზრუნველყოფა. ეს ის ძირითადი საკითხებია, რაზეც გამომსვლელებმა ყურადღება გაამახვილეს. ჩვენს კოალიციაში უკვე ბევრი რამ მომზადდა ის თუ რა და როგორ უნდა შეიცვალოს. ერთია საუბარი იმაზე, რა არ ვარგა, რა არის, სად არის ცუდი მდგომარეობა,
რატომ არის ასე და მეორეა, რომ ამ მდგომარეობიდან გამოსვლის სწორი გზები და მიმართულებები განისაზღვროს. ჯანდაცვის სრული პაკეტი თითოეულ მოქალაქეს, ეს ერთ-ერთი უკვე მიღწეული გადაწყვეტილება არის. ასევე დაუბეგრავი მინიმუმი, რომელზედაც იყოს საუბარი, საშუალო განათლება, რასაც სკოლებში იღებენ, უნდა იყოს იმდენად ხარისხიანი, რომ შესაძლებელი გახდეს ამ განათლების საფუძველზე უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში პირის ბავშვის მოხვედრა აბიტურიენტის და აღარ იყოს საჭირო დამატებით რეპეტიტორებთან ფულის ხარჯვა. ეს ერთ-ერთი უმდიდრესი რაიონია თავისი შესაძლებლობებით. ყველა რაიონში, ყველა სოფელში ჩვენ გავაკეთეთ, შევქმნით სამუშაო ადგილებს და ამისთვის საკმარისი ფული არის ბიუჯეტში და ამისთვის საკმარისი ფული აქვს ჩვენს ლიდერსაც და ამისთვის თავარი არის ის, რომ ნორმა ბიზნესმენების დევნა არ დაიწყოს. ბიზნესმენს არ ეშინოდეს, რომ მას წაართმევენ ფულს, როგორც კი ცოტას დააგროვებს და უამრავი სამუშაო ადგილი გაჩნდება თავისთავად. სასმელი წყლის დანაკარგს ქუთაისში მოსახლეობისა და ორგანიზაციებისთვის დაწესებული მაღალი ტარიფებით ანაზღაურებენ. ამ განცხადებას ქუთაისელი ახალი მემარჯვენეები ავრცელებენ. მათი თქმით, ქუთაისში წყლის ტარიფი არაადეკვატურად მაღალია. 0.5 ლარი მოსახლეობისთვის და 4.3 ლარი ორგანიზაციებისთვის ერთ კუბურ მეტრზე. მაშინ, როცა წყლის რესურსით არც ისე მდიდარ აზერბაიჯანში, ეს ტარიფი გაცილებით დაბალია. წყალმომარაგების კომპანიის დაუდევრობის გამო ქალაქში მოუწესრიგებელია წყალგაყვანილობის სისტემა. ეს არის უსერიოზულესი პრობლემა. მე როგორც საკრებულოს წევრმა ეს საკითხი დავაყენე და მითხეს, რომ აპრილის ბოლოს სრულად იქნებოდა მოწესრიგებული ეს ქუთაისის მაგალითზე, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ხედავთ და სამუშაოების დაწყებასაც კი. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადება კანდიდატების რაოდენობის წინასაარჩევნო სამზადისისა და პროცედურების შესახებ სასაუბროდ უნივერსიტეტის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ დღეს ჟურნალისტები მიიწვია. ასოცი მანდატისთვის 159 კანდიდატი იბრძვის. თვითმმართველობის თავმჯდომარეობის მოსაპოვებლად 3 ორგანიზაცია და 6 დამოუკიდებელი კანდიდატია რეგისტრირებული. სტუდენტთა ნაწილი ამბობს, რომ მათ რეგისტრაციასთან დაკავშირებით პრობლემები ხელოვნურად შეუქმნეს. არჩევნები 18 მაისს ჩატარდება. ესკოს ხრიდან არ შექმნილა არავითარი პრობლემა პირიქით ნებისმიერი კანდიდატი და მონაწილეობის სურვილის სტუდენტი დათანხმდება იმ ფაქტს, რომ აბსოლუტურად ყველანაირი პირობა იყო იმისათვის შექმნილი, რათა მათ ნებისმიერ საშუალებით შეძლებოდათ რეგისტრაციის მოხდენა. შეიძლება ითქვას, რომ მათ ცესკოს ერთნაირი მიდგომა ჰქონდა ნებისმიერ კანდიდატთან დაკავშირებით. სპეციალური ჯგუფები არსებობდნენ, შეგვიძლიათ ასეც ვთქვათ, რომლებიც დადიოდნენ და ცდილობდნენ, რომ ხარვეზიანი მონაცემები შეგვეტანა ჩვენს სიებში. აღმოჩნდა, რომ პირველ ჯერზე, როდესაც ჩვენ რეგისტრაციაზე უარი გვითხრეს, ყველა დამოუკიდებელ კანდიდატს ერთი და იმავე ადამიანი მიერ ჰქონდა არასწორი მონაცემები მიღე. საბერძნეთში ქურდობისთვის ქართული ბანდიტური დაჯგუფება დააკავეს. ისინი ცნობილი წყვილის ალექსანდრე პართენის და კატერინა თანოს ბინაში შეიჭნენ. ბერძნული მედიის ინფორმაციით, სახლში დილის 6 საათისთვის სიგნალიზაცია ჩაერთო, წყვილმა პოლიცია გამოიძახა. სამართალდამცველებმა 3 ადამიანი დააკავეს, 3-ვე ქართველია. მათი ვინაობა ამ დრომდე არ კონკრეტდება. პოლიცია მათ თანამზრახველებსაც ეძებს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაჯგუფებას მდიდრების უბანში 91 ქურდობა აქვს ჩადენილი. დაკლავ, საბერძნეთის სოციალისტების გეგმა ჩავარდა, საბერძნეთში მთავრობის ფორმირება ისევ ვერ ხერხდება. მემარცხენე კოალიცია სოციალისტებთან ერთად მთავრობის დაკომპლექტებას არაპირებს. იმ შემთხვევაში, თუ მთავრობის ფორმირება 17 მაისამდე არ დასრულდება, ქვეყანაში ახალი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება. კრიზისში მყოფ საბერძნეთს ევროზონიდან გარიცხვა ემუქრება. ქვეყნის საგარეო ვალმა 350 მილიარდ ევროს გადააჭარბა. ჰეზბოლა ისრაელს ემუქრება. ლიბანში მოქმედი დასამხედროებული ორგანიზაციის ლიდერის განცხადებით, ჰეზბოლას ისრაელის ნებისმიერ წერტილში შეუძლია დარტყმის მიყენება. ისრაელის საწინააღმდეგოდ ჰეზბოლას მომხრეებმა მასობრივი აქცია ბეირუთის ცენტრში გამართეს. ისრაელის წინააღმდეგ ჰეზბოლა ისევ იმუქრება. ორგანიზაციის ლიდერმა გვიან ღამით ბეირუთში ლიბანელებს ტელევიზიით მიმართა. დღეს ჩვენ არ შეგვიძლია თელავივი, როგორც მთლიანი ქალაქი, მიზანში ამოვიღოთ, მაგრამ ღმერთის ნებით ჩვენ შევძლებთ, რომ თელავივის ყველაზე სპეციფიკურ წერტილებს დავარტყათ. ასევე შეგვიძლია ისრაელის მიერ ოკუპირებული პალესტინის ტერიტორიები სამიზნეში ამოვიღოთ. ჰასან ნასრალას გამოსვლას ბეირუთის სამხრეთ უბანში შეკრებილი რამდენიმე ასეული დემონსტრანტი ემოციებით შეხვდა. ბეირუთის სამხრეთ ნაწილი 2006 წელს ისრაელთან ომის დროს განსაკუთრებით დაზიანდა. შენობების რეაბილიტაცია ახლახან დასრულდა. ჰეზბოლას ლიდერმა სირიის შესახებაც ისაუბრა. ნასრალას განცხადებით, დამასკოში იგივე პროცესები განმეორდება, რაც ერაყში მოხდა.
სირიის მოსახლეობას ორი არჩევანი აქვს: დაიწყოს დიალოგი და ჩაატაროს რეფორმები და საპარლამენტო არჩევნები, ან გაგრძელდეს ის, რაც ახლა სირიაში ხდება. სირიაშიც და ერაყშიც ჩვენ წარეწყვები გადავიტანეთ. Radikaluri organizatsia Hezbollah Libanshi politikuri partiis da samkhedro jgubis sakhit aris sarbodgenili. Tslebis gamalobashi Israelis inavdeg mokhtari tavdasqmebi da apetkhebebi Hezbollah sakhes ugavshirdeba. აფეთქება ალეპოში სირიის უდიდეს ქალაქში მართველი პარტიის ბაასის შტაბ-ბინასთან ბომბი ამოქმედა. წინასწარი ინფორმაციით დაღუპულია ოფისის ერთი თანამშრომელი. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ცნობით სამხედროებმა თვითმკვლელი ტერორისტის ლიკვიდაცია შეძლეს, რომელიც დანაღმული ავტომობილის აფეთქებას გეგმავდა. ბაშარ ასადის ხელისუფლების განცხადებით ოპოზიციის მომხრეები დამასკოში გაერო სამშვიდობო მისიის ესტორტს თავს დაესხნენ და ავტომობილს ქვები დაუშინეს. ინდონეზიაში ჩამოვარდნილი თვითმფრინავის კატასტროფის ადგილას სამძებრო სამუშაოები გრძელდება. მაშველებმა 16 გვამი იპოვეს, რომლებიც იდენტიფიკაციის მიზნით ჯაკარტაში გადაასვენეს. რუსული სუპერჯეტით 50 ადამიანი მგზავრობდა. ტრაგედიის შემდეგ მაშველებმა ვერცერთ გადარჩენილს ვერ მიერგნეს. თვითმფრინავის ჩამოვარდნის სავარაუდო მიზეზად რუსი ავიაექსპერტები პილოტების შეცდომას ასახელებენ. Argentinaში პოლიციამ 900 კილოგრამამდე კოკაინი აღმოაჩინა. ქალაქ პერგამინოში პოლიციის საპატრულო ეკიპაჟმა სატვირთო ავტომობილის შემოწმების მიზნით გააჩერა. ავტომობილში დამალულ ნარკოტიკულ ნივთიერებებს პოლიციელებმა გამწვრთნელი მაძებრების საშუალებით მიაგნეს. დაკვლავ თბილისი, სადაც საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალი ამირანი დასრულდა. ფესტივალში 25 ქვეყნის 53 კინოსკოლა იღებდა მონაწილეობას, ნაჩვენები იყო 57 ფილმი. მათ შორის 4 ქართველი რეჟისორის ნამუშევარი. გამარჯვებულები გამოვლინდნენ ნომინაციებში: საუკეთესო მოკლემეტრაჟიანი სტუდენტური მხატვრული, დოკუმენტური და ანიმაციური ფილმები. ჟიურის რჩეული ვახო ჯაჯანიძე გახდა მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმისთვის ორშაბათიდან ორშაბათამდე. საუკეთესო ხმის რეჟისორისთვის ჯილდო მიიღო ჰამბურგის სკოლის მოსწავლემ ფილმით „შესანიშნავი“. საუკეთესო ოპერატორული ნამუშევრობისთვის პრიზი ავსტრალიის წარმომადგენელს ერგო. საუკეთესო მონტაჟისთვის კი ნორვეგიის კინოსკოლის სტუდენტი დააჯილდოვეს. ნებისმიერ მონაწილეს გაიხარდებოდა ჟიურის სპეციალური პრიზის მიღება და რაც შემილია გუსტავა თქვა, რომ მართლა ამ ფილმის მუშაობის დროს ძალიან დიდი შრომაა ჩადებული, ძალიან დიდი ავისი ჯაფა და მგონია რომ კარგად ჩაიარა ყოფილი. ჩვენ შევეცადეთ ისეთი ფილმისთვის მიგვენიჭებინა პრივილეგია, რომელიც ახალს და განსხვავებულს გვეთყოდა. ძალიან კარგი ფილმები იყო წარმოდგენილი, მათ შორის საუკეთესოები ავარჩიეთ. ფესტივალი იყო ძალიან კარგი, არაჩვეულებრივი პროგრამა იყო და ამიტომ ძალიან გაგვიჭირდა არჩევანის გაკეთება. რა ვქნათ, ყველა ვერ დავაკმაყოფილეთ და ამიტომ გული დაგწყდა. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბები ეთერში 4 საათზე დაბრუნდებით რომელიც.